მოგესალმებით, შემომეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგშეთ აი ასეთი ტაროს საჯარო გაშლები, პროგნოზები, ინფორმაციები. აგრეთვე ტაროს არხის გამოწერის შემთხვევაში თქვენ მოგეცემათ საშუალება, რომ პირდაპირ ჩართვაში მიიღოთ მონაწილეობა და დასვათ შეკითხვა. თქვენ წინაშია ოშო ძენ ტარო, როგორც ხვდებით, თქვენთვის დღეს გაიშლება ოშო ძენ ტარო ასეთ თემაზე. რა გზაზე დგახართ და რა სითხოვთ, უბრალოდ რა სითხოვს სამყარო თქვენგან? რა გზაზე დგახართ და რა სითხოვს სამყარო თქვენგან? აქ კარგი იქნებოდა ჩამემატებინა. არა მარტო სამყარო რა სითხოვს, არამედ თქვენც რა სითხოვთ. თქვენც რა სითხოვთ? მოდით ჩავამატოთ. რა სითხოვთ სამყაროსგან თქვენ? რა სითხოვთ სამყაროსგან თქვენ და პირიქით? რა სითხოვს სამყარო თქვენგან? აი ასე. თქვენ წინაშე ოშო ძენ ტარო. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა ნახველი ნახავს მას. ეს იქნება ერთ კვირაში, ერთ თვეში, ერთ წელიწადში, თუ როცა ნახავს, მაშინ იქნება აქტუალური ეს ვიდეო თქვენთვის. ესე იგი, ოშო ძენ ტარო იშლება ასეთ თემაზე. რა გზაზე დგახართ? რა სითხოვთ სამყაროსგან და პირიქით? რა სითხოვს სამყარო თქვენგან? ოშო ძენ ტარო გაიშლება წინასწარ შედგენილი სქემის მიხედვით. დამეთანხმებით ალბათ, რომ საინტერესო თემაა მართლაც, მაგრამ არ დაგავიწყდეთ, რომ ეს არის საჯარო გაშლა და მე გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ ყველაზე რეზონირდება, რამდენადაც არის საჯარო და არა პერსონალური. უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება თქვენ შეგეძლებათ პერსონალურად ტაროს გაშლის დროს, აი თუნდაც იგივე სქემის მიხედვით. ყველას აინტერესებს, ხო, ვიღაცა რა გზით დადის, არ გმაყოფილებს ეს გზა, ვიღაცა რაღაცას ითხოვს სამყაროდან. საინტერესოა, ხო, გასაგებია თქვენ რა სითხოთ სამყაროდან, მაგრამ სამყარო რა სითხოს თქვენგან, ეს ხომ არ იცით? ესე იგი, ოშო ძენ ტარო იშლება სქემის მიხედვით. პირველი, გზა, რომელზედაც დგახარ თქვენ. ეხლა როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო? პირველი. მეორე, შეცდომების სიუხვე. როგორ ხედავს ამას ოშო ძენ ტარო? თქვენ ცხოვრებაში შეცდომების სიუხვე, რამდენად არის ეს სიუხვე? როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო ამას, შეცდომების სიუხვეს? მესამე, ნებისყოფა. როგორ ხედავს თქვენში ოშო ძენ ტარო ნებისყოფას? მეოთხე, რას მოგიტანთ იგივე შეცდომების განმეორება? მეხუთე, სად არის თქვენი ხსნა? და რაშია თქვენი ხსნა? ამას რაში მდგომარეობს? გამოსავალი, ანუ ხო, გამოსავალი. როგორ ხედავს ამ გამოსავალს ოშო ძენ ტარო? მეექვსე, რას ითხოვს სამყარო თქვენგან? რას ითხოვს სამყარო თქვენგან? და პირიქით, რას ითხოვთ სამყაროსგან თქვენ? მეშვიდე და შეწამით მეშვიდე და სამ ტაროს რჩევა. რას გირჩევთ ოშო ძენ ტარო?
რას გირჩევთ? ოშო ძენ ტარო, ოშო ძენ ტარო. ტარო მერვე. პრინციპში ტარო რასაც გირჩევთ, ეს შეგიძლიათ ჩათვალოთ როგორც სამყაროსგან მესიჯი. მერვე. ესე იგი, მერვე რას გირჩევთ? ოშო ძენ ტარო. აბა დავიწყოთ პირველი. პირველი გზა, რომელზედაც გახართ თქვენ. გზა, რომელზედაც გახართ. როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო ამას, ამ გზას? პირველი. გზა, რომელზედაც გახართ თქვენ. როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო აი ამ გზას? ვინც ახლა მიყურებთ თქვენ, კიდევ გეუბნებით. გარანტიას ვერ ვიძლევ, რომ ყველაზე რეზონირდება. ვიზედაც რეზონირდება, თქვენ თვითონ მიხვდებით, ვის სიტუაციასთანაც უფრო ახლოს იქნება. თქვენ თვითონ მიხვდებით. თქვენ არ გაკმაყოფილებთ ეს გზა, უკმაყოფილო ხართ, უფრო სწორად. უკმაყოფილო ხართ იმ გზის, რა გზითაც დადიხართ. და ფიქრობთ, რომ და გაწუხებთ, იცით რა, ეს პრობლემა გაწუხებთ თქვენ, რომ არ გაკმაყოფილებთ, აშკარად გრძნობთ, რომ ეს არ არის თქვენი გზა. აშკარად გრძნობთ, რომ ეს თქვენი გზა არ არის, ეს არ არის თქვენი მისია. რა მისიითაც ხართ მოსული დედამიწაზე, სამყაროს მიერ. მეორე, შეცდომების სიუხვე. შეცდომების სიუხვე. აქ სამყაროდან თანადგომა გაქვთ თქვენ. და შეცდომების სიუხვე რაც შეეხება. შეცდომების სიუხვე საკმაოდ გაქვთ. რამდენადაც თქვენ პატიოსანი ადამიანი ხართ, სუფთა სულის ადამიანი ხართ. არაერთხელ გადაგიდგამთ ძალიან მიამიტური ნაბიჯი. ძალიან. ძალიან. აი როგორც შეიძლება რომ აი ამ დაუნდობელ სამყაროში, აი ამ დაუნდობელ ყოველდღიურ ცხოვრებაში ადამიანმა გადადგას ნაბიჯები. შეიძლება თქვენ გეგონათ, რომ ის სწორი იყო, მაგრამ ვიღაცამ ისარგებლა ამ თქვენი ძალიან ისეთი ბავშვური წინ დაუხედავი ნაბიჯებით. და ეს მომხდარა არა ერთხელ, თუმცა აქვე ჩანს სამყაროს თანადგომა. აქვე ჩანს. მესამე. მესამე. ნებისყოფა. როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო თქვენს ნებისყოფას? თქვენი ნებისყოფა და მორალი. თქვენი ნებისყოფა და შინაგანი ხმა, რომელიც ყოველთვის კარნახობთ. ამას ჩადიხართ, მაგრამ თან გრძნობთ, რომ ეს არ არის სწორი. ეს არ არის თქვენი. თქვენ არ გეკუთვნით ეს. თითქოს სხვა მოქმედებს თქვენს მაგივრად. ხომ გესმით? თითქოს თქვენში არის ორი ადამიანი. ერთი, რომელიც სჩადის რაღაც გულუბრყვილო ბავშვურ შეცდომებს, ხოლო მეორე ადამიანი, რომელიც კარნახობს, რომ ეს ასე არ უნდა გაგეკეთებინა. რომ ეს არის შეცდომა, რომ ეს არ არის შენი ცხოვრება. აი ამას კარნახობთ თქვენ. აი ეს თქვენი მეორე, აი ეს არკანი მაგას მიუთითებს. მეოთხე, რას მოგიტანთ იგივე შეცდომების განმეორება? რას მოგიტანთ იგივე შეცდომების განმეორება? ნახოთ აბა რას მოგიტანთ. რამდენადაც თქვენ აცნობიერებთ აი ამ თქვენ შეცდომებს, ხო? შეიძლება ჩაითვალოს, რომ აი შეცდომები ადამიანი, აი ესე იგი ადამიანი, რომელიც არაცნობიერებს ამ შეცდომას, თulis რომ აი შეცდომა მორჩა, არ არის შეცდომა მორჩა. შეიძლება რომ ჩავიდინე, მოკვდავი ადამიანი ვარ და აი შეცდომა არ არის, ამბობს, ხო? მაგრამ თქვენ, რომელიც აცნობიერებთ ამ შეცდომას, ფაქტიურად უკვე სანახევროდ უკვე აღარ გამოდის არც ცოდვა და აღარც შეცდომა.
რამდენადაც თქვენ მეორედ აღარ ჩაიდენთ იგივე შეცდომას გესმით, თქვენ ამას აცნობებთ, თქვენ გიყვართ თქვენი თავი და აქვე გირჩევთ, რომ ნუ დარჩებით წარსულში, ნუ დარჩებით აი ამ შეცდომების მოგონებებში. რა შეცდომას დაგიშვიათ, გაუშვით წარსულში. შეიყვარეთ საკუთარი თავი, საკუთარ თავს უთხარით, რომ მე გპატიობ შენ, მე აღარასოდეს აღარ ჩავიდენ ამას და ვაგრძელებ ჩემ ცხოვრებას. და ნუ აღარ ჩაიდენთ იგივე შეცდომას, ხომ გესმით? და თქვენ ამ შეცდომებზე, თქვენ რამდენადაც მაღალგანვითარებული ადამიანი ხართ, სულიერად მაღალგანვითარებული, თქვენ ამ შეცდომას მეორედ აღარ ჩაიდენთ, პირიქით, თქვენ სულიერად უკვე ამაღლებულიც ხართ, იცით? ამაღლებულიც ხართ ამ შეცდომებზე, აი ამ გამოცდებზე, ამ ცხოვრებისეულ გაკვეთილებზე. თქვენ მომავალში სავარაუდოდ გელოდებათ უფრო მეტი მადლი სამყაროდან, მეტი სიხარული, მეტი ბედნიერება. თქვენ ამას იმსახურებთ. მოდით ნახოთ მეხუთე. სად არის თქვენი ხსნა? რაში მდგომარეობს? პრინციპში ხსნა მდგომარეობს ისევ საკუთარ თავში. აი თქვენი სილაღე ჩანს მომავალში. მომავალში თქვენი სილაღე და სამყაროდან დიდი მადლი, რომელიც აი ბედნიერების სახით მოდის თქვენკენ. ეს არის ერთადერთი ვარიანტი და ვინც მისმენს და ვიზერას რეზონირდება, აი პირდაპირ, არ ვიცი, ეს მთელი ცხოვრება გადაიშალა აქ. ადამიანი, რომელიც გადის ძალიან ისეთ გზას, რომელსაც გონია, რომ არაფერი არ შეიცვლება, მაგრამ ამ დროს მას შემდეგ, აი რამდენიმე თვეში, ყველაფერი ძალიან სხვანაირად იქნება, ძალიან კარგად იქნება, ხო გესმით? და ეს ამ ყველაფერს თქვენ ღებულობთ დამსახურებულად. მადლი გადმოდის სამყაროდან თქვენზე. მე-6-ე, რა ითხოვს სამყარო თქვენგან? სამყარო თქვენგან ითხოვს ჩაღრმავებას, საკუთარი თავის შეცნობას და მთელი გული და სულით სამყაროს შეყვარებას, რომ თქვენ იგრძნოთ, რამდენად უყვართ სამყაროს, მიუხედავად იმისა, რას თქვენ გაგიკეთებიათ. და თქვენ უფრო ეყარებით თქვენს სამყაროს, როცა თქვენ აი მთელი გულით შეინანიებთ, მოინანიებთ აი ამ თქვენს შეცდომებს. არ არის აუცილებელი მოძღვართან მიხვიდეთ და ჩაუკაკლოთ მოძღვარს ეს ყველაფერი. მთავარია თქვენ თვითონ იგრძნოთ, რომ ეს ნაბიჯები, რას თქვენ გადაგიდგათ, რომ ეს არ არის თქვენი, რომ ეს გაგაკეთებინათ, ანუ რაღაცა აზრებმა, რომელიც ჩაგიჩნდათ, რომელიც შეგიჩნდათ, ხომ გესმით? ეს იყო მე-6-ე. მე-7-ე, რა სითხოთ სამყაროსგან თქვენ? თქვენ პირადად რა სითხოთ სამყაროსგან? თქვენ პირადად სამყაროსგან ითხოვთ, აი ძალიან დაღლილი ხართ, მინდა გითხრათ. ძალიან დაღლილი ხართ და ითხოვთ მეტ ენერგიას. თქვენ რაც გჭირდებათ ახლა, ხო, აი ეს არის უფრო ენერგია, ფიზიკური და სულიერი ენერგია. დაღლილი ხართ, ძალიან დაღლილი ხართ. აი ნახეთ, ძალიან დაღლილი ხართ, ჩემო კარგო. და აი კარგი იქნება, იცით, სადღაც ცალკე რო განცალკევდეთ, ან დაისვენოთ, მიუძღვნათ საკუთარ თავს, მიუძღვნათ თუნდაც ერთი კვირა, ორი კვირა და დაისვენეთ კარგად, ჩაუღმავდით საკუთარ თავს და იფიქრეთ მხოლოდ პოზიტიურზე, მხოლოდ კარგზე, მხოლოდ სიყვარულზე, სიკეთეზე და იმაზე იფიქრეთ სამყარო როგორ დგას თქვენს გვერდით, რომ თქვენ მარტო არ ხართ. და მერვე, რას გირჩევთ ოშო ძენ ტარო? რას გირჩევთ? გირჩევთ, რომ მოიხსნათ ეს ყველანაირი სტრესი, რომ გაუშვათ ეს ყველანაირი სტრესი წარსულში და რომ აინახეთ, და რომ დაკავდეთ თქვენი საყვარელი საქმიანობით. ყოველ ჩვენთაგანი სამყაროში რომ მოვევლინებით, სამყარო ჩუქნის რაღაცა ნიჩს, რაღაცა უნარს. ყველას გვაქვს რაღაცის უნარი, ზოგს ლოგიკის, ზოგს ხატვის, ზოგს კერვის, ზოგს ქსოვის, ზოგს მუსიკის. თქვენს აუცილებლად გექნებათ რაღაცა თქვენი საყვარელი ჰობი, რაღაცა საყვარელი საქმიანობა. მოკიდეთ ხელი იმ საქმიანობას, დაკავდეთ შემოქმედებით,
შემოქმედებითად დაგავდით, შემოქმედებითად. ღმერთმა თავის სახათ შეუკუნა, ხო? Და ჩვენ ყოველ ჩვენთაგანი არის შემოქმედი. შეგვიძლია რაღაცა შევქმნათ ღირებული. Თქვენ გაქვთ ამისი შნო და აი ამისი უნარი. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო ოშო ძენტაროს დიაგნოსტიკა თუ რჩევა თუ პროგნოზი, რაც კიდათ ის დაარგვით იმ ადამიანებისთვის, ვინც არ არის გმაყოფილი თავისი განგლილი ცხოვრებით თუ ეხლანდელი ცხოვრებით, და რომ მათ მოელით მშვენიერი მომავალი, და რომ საჭიროა მათგან აი ესეთი შემოქმედებითად დასაქმება, რომ მონახოს ადამიანმა თავისი საკუთარი თავი, თავისი საკუთარი პიროვნება ცხოვრებაში და დაკავდით აი ამ საქმით. აი ეს კიდევ ეს არის მადლი სამყაროდან, რომელიც გადმოდის თქვენზე. აი მე შემიძლია ახლა აქედან ამოვარჩიო რამდენიმე არკანი და ახლა მე გაჩვენებთ ამას, ამოვიღებდი ამას. Да, где фамилии? Ай, эсет შეიძლება. Сами аркани. Сами аркани. Да, ара икнеп эс жобдес. Ай, эс энергия, энергия, раз თქვენ ახლა გაგლიათ და რაც თქვენ გჭირდებათ ენერგია. Ай, нахет. Დასკრინეთ ეს სამი аркани და ვიზუალიზაციის პრინციპით მოახდინეთ ჩაღრმავება. ჩაუკვირდით თითოეულ არკანს, მის ინფორმაციას და შეიგრძენით თავი აი ამ ინფორმაციის სიღრმეში, რომ თქვენს ირგვლივ ხდება ეს ყველაფერი. ვიზუალიზაციის პრინციპით წარმოიდგინეთ ეს ყველაფერი. ესე იგი წარმოდგენა იგივე ვიზუალიზაცია. რაც უფრო ხშირად გააკეთებთ ამას, მით უფრო მეტი პერსპექტივა გექნებათ, რომ თქვენს თავს მართლა ახდეს აი ესეთი მართლა გადმოვიდეს თქვენზე აი ესეთი პოზიტივი, ესეთი ბედნიერება. რამდენადაც ჩვენი ფიქრები ხშირ შემთხვევაში მატერიალიზდება. დასკრინეთ აი ეს სამი არკანი და ვიზუალიზაციის პრინციპით მოახდინეთ აი ამ ინფორმაციაში, თითოეულ არკანში, ჯერ ამაში, მერე აქ, მერე შემდეგში. ან პირიქით. მოახდინეთ თქვენი თავის ვიზუალიზაცია აი ამ ინფორმაციაში. თქვენი თავი წარმოიდგინეთ აი ამ შიგნით, აი ამ არკანების შიგნით. რომ თქვენს ირგვლივ არის აი ასეთი მშვენიერება, ასეთი სიმშვიდე, ასეთი სიწყნარე. აი ეს გამოგადგება თქვენი ენერგიების აკრეფისთვის, აი ეს არკანი ენერგიების მომყვანი, როგორც წარმოიდგინეთ თქვენი თავი აი ესეთნაირად ენერგიებში, ენერგიულად გაიხსენეთ თქვენი ყველაზე ენერგიული პერიოდი ცხოვრებაში, როცა ყველაზე ნაყოფიერი იყავით, ყველაზე ენერგიული და ყველაზე კარგად აქტივობაში, ასე ვთქვათ, აი ეს პერიოდი გაიხსენეთ და წარმოიდგინეთ თავი ისევ ისე, რომ თქვენ ხართ ის ადამიანი, რომელიც ადრე იყო აი ასეთი წარმატებული. და რომ თქვენ ყოველთვის გეკნებათ და რომ თქვენ ყოველთვის გაქვთ შანსი და ყოველთვის გეკნებათ, რომ იყოთ ისევ ისეთი აქტიური. შეინახეთ ეს სამი არკანი და მოახდინეთ ვიზუალიზაცია. ხმერთმა გნოს, რომ იმუშაოს აი ამ პროგრამამ თქვენს მიმართ, თქვენს ცხოვრებაში. ოშო ძენტაროს პროგნოზით თქვენ გელოდებათ შენი კარგი ნათელი შვიდი მომავალი, უნდაც გაითვალისწინეთ დამატებით ოშო ძენტაროს რჩევებიც, რომ მიხედოთ თქვენს საფარი, თქვენის საფარელი საქმიანობა, გამონახეთ რაღაც, მიაგენით თქვენს საკუთარ საყვარელ საქმიანობას, ამდენდაც ყოველას ჩვენთაგანს გვაქვს რაღაცა ჩვენი ნიჭი, განუმეორებელი, ინდივიდუალური და ჩვენი საქმიანობა და ჰობი. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა. მინდა დიდი მადლობა გითხრათ, ვინც მომისმინეთ, ვინც მიყურეთ. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, მადლიერების ნიშნად გამოხატეთ ვიდეოს ქვემოთ და ლაიქებით. ეს მადლიერება არის აუცილებელი თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის, ტაროს სამყაროსთვის, როგორც ენერგეტიკული გაცვლა, გამოცვლა.
თქვენ ამ შვენიერ ინფორმაციაში მხოლოდ დალაიქება გევალებათ, სხვა არაფერი. ეს საჯარო გაშლების დროს. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს გაშლას, პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველებს შევახსენებ ტელეფონის ნომერს 599577 343 593. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება ტაროს კარტი. თქვენ და თქვენგან წამოვა შეკითხვები და მიიღეთ ამ შეკითხვებზე შესაბამის პასუხებს. ესე იგი, ეს არის პერსონალური გაშლარი ფასიანი და ხშირ შემთხვევაში გრძელდება 1 საათიც კი. აი, ვიდეოს ბოლოს ისი თქმაც მინდოდა, ეს არის და დაგლოცავთ, ჩემო კარგებო, იყავით ჯანმრთელად, ბედნიერად და ღვთის ბარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.